მოსაღამოვდა. ფოიე დაცარიელდა. ჟიური დაიღალა. თუმცა კასტინგი არ დასრულებულა. ნახოთ, ბოლო კონკურსანტი თუ მოახერხებს მათ გამოფხიზლებას. ალბათ ეს არის ადგილი, სადაც უნდა დავდგეთ. მე გააზრებულად ვერ ვაკეთებ ახლა ვერაფერს, უბრალოდ ავტომატურად რაღაც მოვდივარ, ვდგევარ. რაღაც ხდება. ნუ ღელა ალბათ მიხვდებით ახლა ავტომატს ღელა. ია, რატო იმარება, რა ხდება? მინდა რომ ერთ-ერთ ჩვენ ჟიურის წევრს ვთხოვ რომ ოდნავ ჩემსკენაც გადმოდგას ნაბიჯი. ჩემსკენ წარმოვიდეს თუ შესაძლებელია. მოდი, მოდი. უპირველეს ყოვლისა. რა თქმა უნდა, აი ამ უხერხული სიტუაციისათვის მინდა რომ ბოდიში მოიხარო. ხო? მაგრამ ეს ფანაირად არ შემეცნო. ჩემთვის, ადამიანისთვის, რომელმაც პირველად მიხვდა თუ რა არის სიყვარული და სიყვარული ქალღმერთის. სიყვარული ადამიანის, რომელმაც თავისი ეს შინაგანი უმანკოება და ეს ბავშვური სილაღე მოიტანა დღემდე. ჩემს ქალღმერთს იაფარულავას ვთხოვო ხელი. ცხოვრობდნენ ისინი დიდხანს და ბედნიერად. მე ცოტა მიჭის ემოციებთან გაყვავება. უკვე მეოთხე სეზონია და მეგონა ბევრი რამ ნახე, თუმცა ეს შოუ ჩემს მოლოდინს ყოველთვის აჭარაში. რა თავარია, ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. შემდეგ ორშაბათს ჩვენ ნამდვილად დაუვიწყარი სანახაობი დავუმობთ. დროებით.